ქართულ ღვინოსა და მის მნიშვნელობაზე ქართულ სინამდვილეში დაუსრულებლად შეგვიძლია ვისაუბროთ, ამიტომ არავისთვის რთული გასაგები არ იქნება, თუ ვიტყვით, რა მნიშვნელობა აქვს ყოველ წელს რთველის წარმატებით ჩატარებას. მის წარმატებას კი უხმოსავალთან ერთად ყურძნის კარგი რეალიზება წარმოადგენს. სწორედ ამ მიმართულებით მთავრობა წელს კიდევ უფრო შორს მიდის და საფერავის სუბსიდირებას კიდევ უფრო ზრდის. სახელმწიფო კომპანია საფერავის ჯიშის ყურძენს 1000-მდე ლოკაციაზე ლარნახევრად ჩაიბარებს. ამასთან მევენახეებს, რომლებსაც დღემდე ლარნახევარზე ნაკლებ ფასად აქვს ჩაბარებული საფერავის ჯიშის ყურძენი, საქართველოს მთავრობა დაუკომპენსირებს სხვაობას ლარნახევარსა და მიღებულ საფასურ შორს. სოფლის მეურნეობის მინისტრი ოთარ შამოგიახა დეტალურად აგვიხსნის, როგორ შეუწყობს ხელს მთავრობის ეს ინიციატივა რთველის წარმატებით ჩატარებას. მოგესალმებით ბატონო, თარ გმადლობთ გადაცემაში მონაწილეობისთვის. დავიწყოთ საუბარი იმ ინფორმაციით უბრალოდ, რაც უშუალოდ პირველ რიგში მევენახეებს ეხება და რაც უნდა იცოდნენ ამ ადამიანებმა. მოდით პირველ რიგში, როგორ უნდა მოიქცეს გლეხი მაგალითად ორშაბათიდან, ვისაც საფერავი ჩაბარებული აქვს ერთ ლარად, როგორ და ვისგან მიიღებს ამ თანხას, ან რა გამორიცხავს უხერხულობას, მაგალითად როგორ უნდა დაამტკიცოს მან, რომ აქვს მაგალითად 15 ტონად ჩაბარებული და არა მაგალითად 14. აი ეს დეტალები როგორ უნდა გაიგოს? დიდი მადლობა, მოგესალმებით. პირველ რიგში მივესალმები მაყურებელს, დიდი მადლობა მოწვევისთვის. თქვენს ნებართვით მე დავიწყებ საუბარს ამ გადაწყვეტილების მნიშვნელობაზე, რომელიც გუშინ იქნა მიღებული პრემიერ-მინისტრის მიერ. მინდა მადლობა გადაუხადო პრემიერ-მინისტრს ამ გადაწყვეტილებისთვის და დარგის მხარდაჭერისთვის, ვინაიდან დღეს ეს არის უმნიშვნელოვანესი ჩვენი მევენახეებისთვის, რათა მათ შეძლონ დროულად ხარისხის გაუარესების გარეშე ჩააბარონ ყურძენი, თავიანთი მოსავალი ქარხნებს და მოხდეს ამ ყურძნის გადამუშავება. რა თქმა უნდა, ჩვენ კიდევ ერთხელ ეს გადაწყვეტილება არის დასტური იმისი, რომ ჩვენი ხელისუფლება აგრძელებს დარგის მხარდაჭერას, მევენახეობა მეღვინეობის დარგის მხარდაჭერას და გააგრძელებს მომავალშიც, და ჩვენ ეს პროცესი დავიწყეთ ჯერ კიდევ 2013 წლიდან და მთელი რიგი მიმართულებებით ვეხმარებით, როგორც მევენახეებს, ასევე მეღვინეებს, იმისთვის, რომ დარგი განვითარდეს. ძალიან აქტიურად ვართ ყოველწლიურად ქართული რთველის პროცესში, ვახორციელებთ სუბსიდირებას სხვადასხვა ჯიშის ყურძენზე, სადაც ვხედავთ ამის აუცილებლობას და საჭიროებას. რა თქმა უნდა, ვეხმარებით მეღვინეებს თავიანთ საწარმოების გადაიარაღებაში, ახალი საწარმოების შექმნაში, მარნების მოწყობაში. სწორედ ამის დასტურია ის, რომ დღეს 3000-ზე მეტი მცირე საშუალო თუ მსხვილი საწარმო არის ქვეყანაში და მარანი, რომელიც საწარმოებს ღვინოს, და ძალიან მნიშვნელოვანია, რომ 500-ზე მეტი მათგანი ახორციელებს ღვინის ექსპორტს ქვეყნიდან სხვადასხვა ბაზარზე, და გვაქვს ამ პროექტების შედეგად, მათ შორის მარკეტინგული ღონისძიებების მხარდაჭერა, ჩვენი ქართული ღვინის პოპულარიზაცია მსოფლიო ბაზარზე, რადგანაც ჩვენ 100 მილიონ ლარზე მეტი ყავ უკვე ამ წლების განმავლობაში დახარჯული და მომავალ წლებში კიდევ უფრო მეტად გაიზრდება ჩვენი ჩართულობა ამ პროცესში, რა თქმა უნდა, კომპანიებთან ერთად. ამის შედეგია ის მაჩვენებლები, კონკრეტული რიცხვები, ძალიან ხელშესახების შედეგები, რაზეც გუშინ პრემიერმაც ისაუბრა ბრიფინგზე, და ჩვენ გვაქვს, რაც მე ვფიქრობ ყველაზე მნიშვნელოვანია, მევენახეების შემოსავლების ზრდა დაახლოებით 10-ჯერ, 35 მილიონიდან ჩვენ წელს ველოდებით, რომ 350 მილიონამდე გაიზრდება შემოსავალი რთველი შედეგად, 350 მილიონ ლარამდე შემოსავალი ექნება კახეთში მევენახეებს, იზრდება ექსპორტი, რაც ასევე ძალიან მნიშვნელოვანია. ჩვენ მქონდა რეკორდული ექსპორტი გასულ წელს 260 მილიონი დოლარის ფარგლებში და წელს პირველ 7-8 თვეში 200 მილიონია უკვე ღვინის ექსპორტი, და ჯამურად მინდა ეს აღნიშნო, ჩვენ წელს ველოდებით პირველად ღვინის და სპირტიანი სასმელების ექსპორტიდან დაახლოებით 9 მილიარდი დოლარის შემოსავალს. გასაგებია. ეხლა მოდით იმ კონკრეტულ ინიციატივაზე გადავიდეთ, იმიტომ რომ ჩვენ ძალიან ბევრჯერ გვისაუბრია რთველზე, წარმატებაზე და ღვინის მნიშვნელობაზე. ეხლა გვინდა კონკრეტულად გლეხებმა რა უნდა იცოდე და ამ ინიციატივის შესახებ, კონკრეტულ ლარნახევარზე. რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა. რაც შეეხება კონკრეტულ გადაწყვეტილებას, როგორც თქვენ იცით, პრემიერის გადაწყვეტილებით ჩვენ სახელმწიფო საწარმოებს დაახლოებით 1000-მდე ლოკაციაზე დაიწყო საფერავის ჯიშის ყურძნის მიღება და ფერმერებს 1 კილო მევენახეებს 1 კილოგრამ ყურძენში გადაუხდით ლარს და 50 თეთრს.
ამავდროულად რაც მნიშვნელოვანია, ვინც აქამდე ამაზე უფრო ნაკლებ ფასში ჩააბარა საწარმოებს ყურძენი, მათ დაუკომპენსირდებათ ეს თანხა. რა თქმა უნდა, ამის კომპენსირებას მოახდენს ღვინის ეროვნული სააგენტო ბიუჯეტიდან გამოყოფილი დაფინანსების შესაბამისად და პროცესს თუ როგორ განხორციელდება ეს, ამაზე ღვინის სააგენტო აქტიურად მუშაობს და მომავალ კვირას უკვე დეტალურად მივნახავ ჩვენ მივაწვით ინფორმაციას, მე ვნახები პირდაპირ მიიღებენ ამ ასე ვთქვათ კომპენსაციას და ჩვენ გვაქვს ვენახის კადასტრი, თქვენ იცით, დავასრულეთ ერთ-ერთი უნიშნულოვანესი პროექტი ასევე ქვეყანაში, რომლის მიხედვითაც ჩვენ სრული ინფორმაცია გვაქვს ვენახების შესახებ, მათი ფართობის, მფლობელის შესახებ და ეს თითოეული ყურძნის ჩაბარება პროცესი არის შტაბის მიერ ასე ვთქვათ აღრიცხული პროგრამულად. ან რაოდენობაზეც არ იქნება რაიმე უკარკულობა. ჩვენ გვაქვს შტაბს აქ ინფორმაცია, რომელმა მე ვენახემ რომელი ვენახიდან რა რაოდენობის ყურძენი ჩააბარა და რა ფასად. ეს ყველაფერი არის პროგრამულად აღრიცხული, შესაბამისად ტექნიკურად ჩვენ ვერ ვხედავთ ვერანაირ შეფერხებას ამ პროცესში მევენახეებისთვის ამ კომპენსაციის გაცემის დეტალურ პროცედურას. როგორც აღნიშნე, სააგენტო მომავალ კვირას უკვე გააცნობს საზოგადოებას, მევენახეებს და შემდგომში დაიწყება უკვე კომპენსაცია. კი ბატონო, ანუ ყველა დეტალი არის გათვალისწინებული, გლეხსის ხედარჩენია რომ მივიდეს ამ კომპანიაში და როგორც სხვაობის ანაზღაურება, ისე სუბსიდირების დეტალები იქნება ადგილზე გარკვეულ. კი ბატონო, რამდენად იქნება მნიშვნელობა ყურძნის ხარის? ყველანაირი ხარისხის ყურძნის ფასი იქნება ლარნახევრი და სუბსიდირებული? ძალიან კარგი კითხვაა. ჩვენ რა თქმა უნდა ბაზარზე აქამდეც და მომავალშიც ფას ყურძნისას განსაზღვრავს მნიშვნელოვან წილად რა თქმა უნდა ხარისხი. მე ვენახე და ღვინის კომპანია განსაზღვრავენ ყურძნის ხარისხიდან შესაბამისად თანხმდებიან კონკრეტულ ფასზე. ჩვენ გავაკეთეთ განცხადება და მე მინდა თქვენის ნებართ ვისაუბრო ამ გადაწყვეტილების კონკრეტულ მიზეზებზეც, მათ შორის თუ რატომ მოხდა გუშინ ამ გადაწყვეტილების მიღება და ამაზე მიმული საკითხის, რაზეც თქვენ კითხვა დასვით. წელს, როგორც არაერთხელ აღნიშნეთ, გვაქვს რეკორდული მოსავალი და ახლობით 300,000 ტონა. დღეს მდგომარეობით ორჯერ მეტი საფერავია გადამუშავებული კახეთში, ვინემ გასული წლის იგივე პერიოდში. ეს რა თქმა უნდა ერთის ქვი გამოწეულია მოსავლის რაოდენობის, მაგრამ ამავდროულად კლიმატური პირობებიდან გამომდინარე დადგა საჭიროება ძალიან მოკლე პერიოდში ჩაბარების კონკრეტულად საფერავის ჯიშის ყურძნის. ზოგიერთ ადგილებში რამოდენიმე მევენახე შეექმნა ხარისხის კუთხით პრობლემა. ჩვენი სამეცნიერო კვლევითი ცენტრის ჯგუფი იყო ადგილზე ჩასული და მათი დასკვნით ეს კლიმატური პირობებიდან იყო გამოწეული, ამიტომ ძალიან გაიზარდა მოთხოვნა ყოველდღიურად საფერავის, კონკრეტულად საფერავის ყურძნის ჯიშის ჩაბარებაზე. აქედან გამომდინარე დადგა საჭიროება, რომ სახელმწიფო აქტიურად ჩართულიყო ამ პროცესში. ჭარბმა მიწოდებამ რა თქმა უნდა გამოიწვია ასევე ის, რომ ფასები შედარებით შემცირდა პირველ საწყის პერიოდთან შედარებით, ამიტომ ჩვენ მივიღეთ გადაწყვეტილება, რომ 10-მდე ლოკაციაზე დამატებით შეუქმნათ მევენახეების შესაძლებლობა და მათ გადაუხადოთ ლარნახევარი. რაც შეეხება კერძო კომპანიების მიერ გაგრძელებას პროცესის, რა თქმა უნდა ისინი აგრძელებენ ჩვეულებრივად პროცესს და მევენახეებს აქვთ საშუალება, რომ კერძო კომპანიებში ჩააბარონ ყურძენი და იქაც, როგორც აქამდე ხარისხის მიხედვით, ისინი გადაუხდიან შესაბამის თანხას და მე ვფიქრობ, რომ ეს თანხა იქნება უფრო მეტი, ვინემ ლარნახევარი და ჩვენ უკვე დღესაც გვქონდა ამის შესახებ ინფორმაცია და მევენახეები ამ შემთხვევაში მიიღებენ კიდევ უფრო მეტ შემოსავალს. ხო, ეხლა თქვენ ახსენით მიზეზი, რატომ მიიღო სახელმწიფო მეს და მთავრობა მეს გადაწყვეტილება, მაგრამ სკეპტიკოსებიც გამოუშენ ამ გადაწყვეტილებას და თქოს, რომ ხელისუფლება იჭერება ბაზარზე, როდესაც ასეთ გადაწყვეტილებას იღებს. ნახეთ, ჩვენ ბოლო წლების განმავლობაში რამოდენიმე მნიშვნელოვანი გადაწყვეტილება მივიღეთ ამ სუბსიდირებასთან დაკავშირებით. არსებობს განსხვავებული მოსაზრებები სუბსიდირებასთან მიმართებაში. რა თქმა უნდა, ამას აქვს დადებითი და უარყოფითი მხარეები, თუმცა მთავარი არის ჩვენ შევძლოთ მეტი ხარისხიანი ღვინის წარმოება და რეალიზაცია. თუ ეს არის ერთ-ერთი გარანტი იმისთვის, რომ გაიზრდება მოთხოვნა ყურძენზე, გაიზრდება მოთხოვნა შესაბამისად, გაიზრდება ფასებიც. ბოლო წლების განმავლობაში, ბოლო ორი წელია ჩვენ შევამცირეთ სუბსიდია ქაცეთელზე 35 თეთრიდან 20 თეთრამდე და ამავდროულად
მინიმალური ფასი 90 თეთრიდან გავზარდეთ ლარამდე. Რა მოგწა ამის საშუალება, რა თქმა უნდა, იმან რომ ზარდია ექსპორტი და ექსპორტის მაჩვენებლებზე ვისაუბრე უკვე და აღარ გავიმეორებ, ეს გვაძლევს საშუალებას სწორედ ამ კონდიციებებს. ასევე წელს პირველად ჩვენ გამოვედით კახონ წვანზის ყურძნის სუბსიდირებიდან, იმიტომ რომ დავინახეთ, რომ ამის საჭიროება არ არსებობდა. თუმცა კონკრეტული ამ მიზეზებით, რაზეც მე უკვე ვისაუბრე, საფერავთა მიმართებაში წელს ამ მომენტში დადგა ეს საჭიროება და ჩვენ აუცილებლად უნდა მიგვეღო შესაბამისი ცნობები, რომ მევენახეებს ყურძენი არ გაფუჭებოდა და დროულად შეძლონ მისი ჩაბარება. ასევე ჩვენ გვესმის ხოლმე სხვადასხვა დაპირებები თუ მოსაზრებები, რომ რამდენი უნდა ღირდეს ქაცითელი, რამდენი უნდა ღირდეს საფერავი, სამლავ ნახევარი და ასე შემდეგ, და გვესმის იმ პოლიტიკური ჯგუფებიდან, რომელთა ხელისუფლებაში ყოფნის დროსაც ამ მიდა რამოდენიმე მაგალითი თქვა, თქვათ, ავიღოთ 2010 წელი, 2009 წელი, რკაციტელი ღირდა 50-60 თეთრი და მათ შორის 15 თეთრი იყო სუბსიდია, ხოლო საფერავი ღირდა 75 თეთრი და მათ შორის 25 თეთრი იყო სუბსიდია. და ისეთ მოსავალი რამდენი იყო? 23000 ტონა. 23000 ტონა. ამ რაოდენობის ყურძენ ჩვენ დღეს დღენახევარში, მაქსიმუმ ორ დღეში ვამუშავოთ. გუშინ მაგალითად 11000 ტონის გადამუშავება მოხდა. ანუ მაშინ მევენახეების შემოსავალი იყო დაახლოებით 15, მაქსიმუმ 20 მილიონი ლარი და დღეს ჩვენ საუბრობთ, რომ 350 მილიონი ლარი შემოსავალი უნდა მიიღოს კახეთში ჩვენმა მევენახეებმა და ეს რა თქმა უნდა იმ პოლიტიკის და მხარდამჭერი ღონისძიების შედეგია, რომელსაც ჩვენ ძლებია ვახორციელებს. კი ბატონო, ჩვენ მრთველზე და ამ თემაზე კიდევ ბევრჯერ მოგვიწევს, საუბრობთ, რომ მრთველი ეხლა ხურდება, ხო ესეა და მათ შორის იმ გადაწყვეტილებებს და ნაბიჯებზე, რომელსაც სახელმწიფო დგამს ამ იმართულებით, იმიტომ რომ გვინო ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანი და ძვირფასი. ძალიან დიდი მადლობა სულის მეურნეობის მინისტრი ოთარ შამოგია იყო ჩვენ გაცემის სტუმარი.